მოგესალმებით, მე გიორგი პაპაშვილი ვარ, 19 წლის თელავიდან, როგორც იცით, მონაწილეობ პროექტ მისიაში. მნიშვნელოვანია ითქვას ის, რომ 24 კაცია კასტინგში, მოვხვდი 12 ადამიანში, დაახლოებით 3 ლაივი გადავლარხე და ბოლო ეტაპზე ვიმყოფები ლიდერის პოზიციაზე. Anu, 6 მონაწილეიდან მნიშვნელოვანია აღინიშნოს ის ფაქტი, რომ შეირჩევა 4 მონაწილე და 4 მონაწილისგან აირჩევა 1 ადამიანი, რომელიც იქნება გამარჯვებული და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში, როგორც ცნობილია, გაივლის სტაჟირებას. ჭირდება ახლა თელავლების და კახელების დახმარება იმაში, რომ დამირეკონ ნომერზე 0800001014. მოცემული დროის ათვლა დაიწყება 5 ივნისიდან 12 ივნისამდე. პროექტ მისია გადის ფორმულას ეთერში 7-ის ნახევარზე. პროექტ მისია მიზნად ისახავს ახალგაზრდა ლიდერების გაძლიერებას, მათ შორის ახალი პოლიტიკური ელიტის შექმნას, რომელიც ძველ პოლიტიკურ ელიტას ჩაანაცვლებს. ანუ ახალგაზრდები საუბრობენ პრობლემაზე და მის გადაჭრის გზებზე. მის მთავარი მიზანი სწორედ იმას წარმოადგენს, რომ რაც შეიძლება მალე აიღოს ახალგაზრდებმა პასუხისმგებლობა იმის შესახებ, რომ საქართველოში არსებული პრობლემები გადაჭრა. ახლა ვცდილობ ევროპის მაგალითზე რელიგიის დაფინანსების მოდელებზე ვისაუბრო, რომელიც საკმაოდ კომპლექსურია, მაგრამ მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ საქართველოში მოცემული სისტემა მოწესრიგებელია და იგი კონკრეტულ სინქრონიზაციას უნდა დაემქვემდებაროს.